159 000 ამომრჩეველია რეგისტრირებული თელავი, ახმეტა, ყვარელი და ლაგოდეხის ოლქში. აქ მეორე ტურში ერთმანეთს ხვდებიან ირაკლი ქადაგიშვილი და გიორგი ბოტკოველი. კახეთის ამ ოლქში ყველა უბანი დილის 8 საათზე გაიხსნა. საოლქო საარჩევნო კომისიის ინფორმაციით, უბნებზე ამ დროისთვის დარღვევები არ გამოვლენილა. კახა კუპატაძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. კახეთის რეგიონში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური 3 საათზე მეტია მშვიდ გარემოში დარღვევების გარეშე მიმდინარეობს. რამდენიმე წუთის წინ საკუთარი არჩევანი დააფიქსირა ახმეტა თელავი ყვარელი ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ქართული ოცნებიდან ირაკლი ქადაგიშვილმა. მისი განცხადებით მან ხმა მისცა ქვეყნის კეთილდღეობასა და მშვიდობას. ის გამოეხმაურა ოპოზიციის ბოიკოტს მეორე ტურში და აღნიშნა, რომ მათი ეს ქმედება დაბალ პოლიტიკურ კულტურაზე მიუთითებს და ეს არის საკუთარი ამომრჩევლის წინაშე უპასუხისმგებლო დამოკიდებულება. როდესაც ამომრჩეველი მოდის საარჩევნო უბანზე, ის აძლევს ხმას თავის ქვეყნის მომავალს, აძლევს ხმას დემოკრატიულ განვითარებას. ამ არჩევნება დაამტკიცა, რომ იყო ძალიან მაღალი კონკურენცია და პირველმა ტურმა აჩვენა ეს როგორც პარტიული სიების მიმართულებით, ასევე მაჟორიტარული კანდიდატების მიმართულებით. ის რომ ოპოზიციამ დაიჭირა უპასუხისგებლო, უსაფუძვლო პოზიცია და არჩევნებში არ იღებენ მონაწილეობას, ეს არის, მე ვფიქრობ, პირველ რიგში პოლიტიკური კულტურის ნაკლებობა და ამავდროულად ეს არის მათი ამომრჩევლის ნების უგუბელებელ ყოფა. ამომრჩეველთა აქტივობის შესახებ ინფორმაცია უკვე ცნობილია. ამ თემაზე კომენტარი ცოტა ხნის წინ თელავის მე-17 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გააკეთა. რევაზ გაიპარაშვილი ამბობს, რომ ამ ოლქში 2009 ამომრჩეველმა საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა, რაც საერთო ამომრჩევლის რაოდენობის დაახლოებით 4%-ია. გაიპარაშვილი აღნიშნავს, რომ ამ დრომდე არჩევნები მშვიდ გარემოში მიმდინარეობს და ოლქში არც ერთი საჩივარი არ შესულა. ზუსტად 8 საათზე გაიხსნა 54 უბანი პლუს 55 უბანი სპეცუბანი. 10 საათის მონაცემებით ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა გახლავთ 2104, რაც შეადგენს ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 4%. მიმდინარეობს აბსოლუტურად შვიდ გარემოში. არანაირი ტექნიკური ხარვეზი, არანაირი პროცედურული დარღვევა არ არის. კახეთის რეგიონში საარჩევნო პროცესი, როგორც აღნიშნეს, შვიდ გარემოში მიმდინარეობს. კოვიდ უსაფრთხოების ყველა წესისა და რეკომენდაციის გათვალისწინებით 4 მუნიციპალიტეტში ჯამში 150 უბანია გახსნილი, სადაც ესკოს ოფიციალური ინფორმაციით რეგისტრირებულია 153609 ამომრჩეველი. ეს იყო კახა კუპატაძე, მას ქრონიკის შემდგომ გამოშვებებში დაუბრუნდებით.